მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარობს ტაროს საჯარო გაშლა, ერთი კვირის პროგნოზზე. კვირის პირველი დღეა. ვნახოთ აბა, როგორიც არის პირველი დღე, ისეთი იქნება დანარჩენი დღეებიცო, ასე ამბობენ. ვნახოთ აბა, როგორი იქნება კვირის პირველი დღე, და მთელი კვირა ზოგადად თქვენთან მიმართებაში როგორ იქნება. რა სიხარულები მოდის, რასთან უნდა იყოთ ფრთხილად, რაზე უნდა გაფრთხილდეთ, რა უნდა გაითვალისწინოთ, თქვენი ჩანაფიქრი, ამ ჩანაფიქრთან დაკავშირებით რა ნაბიჯები უნდა გადადგათ თუ არ გადადგათ. ნახოთ, როგორ ხედავს, ხო? როგორ ხედავს ლენორმანი ამ კვირას თქვენთან მიმართებაში. პასუხი იქნება ზოგადი. რამდენადაც ეს არის საერთო გაშლა, საერთო ყველასთვის და რა თქმა უნდა შესაბამისად გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ აი პირადად თქვენზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. ვიღაცაზე, ვიღაცეებზე რეზონირდება, ვიღაცეებზე არა. ნახოთ, როგორ ხედავს მთელ კვირას თქვენთან მიმართებაში. ამ კვირაში რაღაცა გაირკვევა, მნიშვნელოვანი საკითხი. მნიშვნელოვანი საკითხი გაირკვევა და იცით რა არის, უნდა თქვათ რაღაცაზე უარი, რაღაცაზე და გაუშვათ წარსულში. მოდით ჩვენ გაუშვათ უკვე. და რჩება რა? რჩება რა? ნახოთ. რჩება კვერთხების უზი და კარმული კარტი. გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა. ამ კვირაში უნდა იყოთ ფრთხილად პირად საკითხთან დაკავშირებით. რამე შეცდომა არ დაუშვათ. ნახოთ აბა, ზოგადად როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან როგორ ხედავს ზოგადად. თქვენი ურთიერთობა არის ჰარმონიული ამ ეტაპზე, ესე ჩანს ყოველ შემთხვევაში. თქვენ გიყვართ ერთმანეთი და ჩაფიქრებული პიროვნება არის თქვენი ერთგული მეგობარი, ხო? ერთგული მეგობარი და აი ამ ნიშნებითაც ჩანს, რომ ათიანი გული ეს არის ემოციები. დაბალ არკანებში ეს არის მაღალი მასტი, ათიანის გულები, ანუ ტაროში ათიანის თასები. ათიანის თასები მოიაზრება დაოჯახებასთან. ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა ამ კვირაში თქვენი დაოჯახების. ამ კვირაში. იცით, ამოდის ეს დაოჯახების არკანი არ არის, მერტი წამით მეორისაც ამოვიღებ. ეს დაოჯახების არკანი არ არის, ესე იგი ამ კვირაში არა, დაოჯახების ინფორმაცია ეს არ არის. ეს არის უფრო თქვენი ერთად ყოფნის, თქვენი ბედნიერების ინფორმაცია. თუმცა ამაზე ფიქრობთ თქვენ. გეფიქრებათ, რომ მოგბეზრდათ აი ესე გაურკვევლობაში ყოფნა და გინდათ, რომ რაღაცნაირად გასერიოზულდეს ეს ურთიერთობა დაოჯახებით. ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა თქვენი დაოჯახების. რვიანის ხმლები ამოვიდა, ამაზე ნერვიულობა ჩანს სხვათაშორის. საინტერესოა, დაუსვით საკითხი აბა თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას. დაუსვით საკითხი, რომ მოდი დავიღალე მე ასე ასეთი ურთიერთობით და დავაკანონოთ ჩვენი ურთიერთობა და ასე ცალ-ცალკე აღარ ვიყოთ, ვიყოთ ერთად, ერთად ვიცხოვროთ. დაუსვით ეს საკითხი. ეს იქნება ერთგვარი ტესტი მისთვის. თქვენ აქედან გაიგებთ მის აი ფარულ ფიქრებს, რა აქვს გადაწყვეტილი. თუ ის მოგიტრიალდებათ და გულში ჩაგიკრავთ, რა თქმა უნდა თანახმაა და გაეხარდება, ხო? ხოლო თუ გაღიზიანდება, მაშინ ესე იგი არ უნდა მას ეს ურთიერთობა და ნუ უნდა შეეგუოთ ისეთ ურთიერთობას, როგორიც გაქვთ, ან დაშორდეთ. კარგით, მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ნახოთ აბა, ამ კვირაში რა გრძნობებს გამოავლენს ეს პიროვნება, ნახოთ. ამ კვირაში როგორ რა გრძნობებს გამოავლენს ეს პიროვნება.
ამ კვირაში რა რა გზნობებს გამოავლენს ეს პიროვნება. ამოვიდა ჩაფიქრებული პიროვნება და ვნახოთ ახლა რა გზნობებთან, რა ემოციებთან არის დაკავშირებული ეს პიროვნება. რა ემოციებთან, მოდით მესამე არკანსაც ამოვიღებ და ისე გეტყვით. ეს ადამიანი ძალიან დიდ ყურადღებას უთმობს, აქცევს ხალხი რა სიტყვის. აი ეს უკვე არ ვარგა. თვითონ რას ეუბნება თავისი საკუთარი გულის ჯუბს, აი თავის გულს შეეკითხოს, ორი ხალხი რა სიტყვის, ეს მეორე ხარისხოვანია. ხალხი იტყვის, იჭორავებენ, ამას იტყვიან, იმას იტყვიან, მაგრამ საბოლოოდ დაავიწყდებათ და ყველა მაინც თავის პრობლემაში რჩება, ხო? აი თქვენ, აი თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. რას ეუბნება მას თავისი გული, აი ჯობს თავის გულს შეეკითხოს. რაც შეეხება პირად ურთიერთობას, მოდით მეც არაფერს აღარ გეტყვით, დანარჩენი თქვენიცით. მიმდინარე კვირა, ფინანსური საკითხები. მიმდინარე კვირა და ფინანსური საკითხები ნახოთ. მიმდინარე კვირა და ფინანსური საკითხები. ნახოთ, როგორ ხედავს მიმდინარე კვირა ფინანსურ საკითხებს. ნახოთ. აქ ამოდის აი ესეთი რაღაცა ინფორმაციას ელოდებით და რაღაცა ახალ ამბავს ელოდებით. ახალ გზას, ფინანსურ გზას. აი ნახეთ, თქვენ ხედავთ რაღაცა გამოსავალს, გზას და იყურებით, აბა ნახოთ, საით იყურებით იქით, რა ხდება იქით. აი რა ხდება იქით. ფინანსური საკითხები. რა ხდება იქით? თქვენ იყურებით აქეთ, ხო? Ну, ეს ისე ალეგორიულად ვამბობ, იმიტომ რომ აქ ცხოველები არიან გამოხატული უფრო. აი ეს არის უფრო ხშირად მამაკაცი, მაგრამ თქვენ შეიძლება იყოთ ქალბატონი ამ შემთხვევაში. ათიანის კვერთხები. ათიანის კვერთხები, ეს არის სიტუაცია, ეს არის ენერგიის აკუმულირება. ამ არგანში არის ენერგია აკუმულირებული. ეს პიროვნება იყურება აქეთ. ანუ ნახეთ რა არის ეს. ეს არის ფინანსური გამართლება, კრეატიული იდეა. აგრეთვე შეიძლება მემკვიდრეობით რაღაცა გადმოგეცეთ. რაღაცა გამართლება ჩანს, იცით, აი თქვენ საქმეში ფინანსური გამართლება ჩანს. ძალიან კარგი არკანი ამოვიდა ფინანსური თვალსაზრისით. შეიძლება ეს იყოს ახალი სამსახური, მივლინება ძალიან კარგი, ხელფასის მომატება, სამსახურის შეცვლა და ნახოთ აბა თქვენი კმაყოფილება მიმდინარე კვირას. მიმდინარე კვირას ფინანსებთან დაკავშირებით. მიმდინარე კვირას ფინანსებთან დაკავშირებით. მაცნე. მაცნე მოდის თქვენკენ რაღაცა კარგი ამბით. და იწება, რა იწება? შევეკითხოთ. იწება, რა იწება? იწება, რა იწება? იწება მატერიალური კმაყოფილება და ამაზე საუბარი, საქმიანი საუბარი. მაგრამ იყავით ფრთხილად, იმიტომ რომ ამოვიდა აი ესეთი გამაფრთხილებელი არკანი წყალქვეშა დინებების სახით. პიროვნება, რომელსაც თქვენ ენდობით. მინდა გითხრათ, რომ ბოლომდე ნუენდობით. იმიტომ რომ ეს პიროვნება უფრო თავისი ინტერესებით მოქმედებს, თავისი ინტერესები ამოძრავებს და ის მხოლოდ ფიქრობს იმაზე, როგორი სარგებელი ნახოს თქვენთან ერთად. უпростоრად თქვენს ჩუმად. ამიტომ ფრთხილად იყავით თუ აპირებთ ვინმეს გვერდით დაყენებას, აი ამ საქმეში. ან შეიძლება იყოს ეს თანამშრომელი, პარტნიორი, საქმიანი პარტნიორი, ესეც შეიძლება.
მიმდინარე კვირა და თქვენი ჯანმრთელობა. მიმდინარე კვირა და თქვენი ჯანმრთელობა ვნახოთ აბა. ესე იგი, ვისაუბრეთ პირად საკითხებზე, ვისაუბრეთ ფინანსებზე, ეხლა გადავდივართ ჯანმრთელობაზე. მიმდინარე კვირა და ჯანმრთელობა. ეს საკითხები შეიძლება ერთ ადამიანზე არ ეზონირდეს და არ ახდეს. შეიძლება ერთი თემა ერთ ადამიანზე, მეორე მეორეზე, მესამე მესამეზე, აი ასე. მესამე საკითხი, ეს არის ჯანმრთელობის საკითხი. ნახოთ როგორ ხედავს მიმდინარე კვირას ჯანმრთელობის საკითხს ლენორმანი. თქვენი ჯანმრთელობა აქ ჩანს ტუზის ტუზის ყვავი, ანუ ტაროში ეს არის ხმლების ტუზი. ხმლების ტუზი ეს არის ემოციები. ძირითადად უფრო ნახოთ დაძაბული გონება, დაძაბული აზროვნება, დაძაბული ნერვული სისტემა, გადაღლილობა. დაბა ვნახოთ შემდეგ რასთან არის დაკავშირებული. ჩვენ საუბრობთ ჯანმრთელობაზე. თქვენი ფიქრები, რომელიც მიმართულია ოჯახზე, ფუძეზე და მამაკაცზე. თქვენი ფიქრები ძირითადად ქალბატონო, თქვენ ქალბატონი ბრძანდებით და საუბრობთ ქალბატონებზე. თქვენი ფიქრი მიმართულია ოჯახზე, ფუძეზე, ურთიერთობაზე და ძირითადად მამაკაცზე. აი ეს არის ის ფიქრები, რაც თქვენ გამძიმებენ. და რაც არის თქვენი ჯანმრთელობის, ნუ თუ შეიძლება ჩაითვალოს ასე, ჯანმრთელობის პრობლემა, ემოციები. და მიმდინარე კვირას თქვენი ჩანაფიქრი, ძირითადი აი ჩანაფიქრი, რომელსაც თქვენ გეგმავთ მიმდინარე კვირას. როგორი ბუნება, უცბად გამოვიხედე და რასასწაული ბუნება არაფერები. ხო, ესე იგი, თქვენი ჩანაფიქრი მიმდინარე კვირას ვნახოთ აბა. თქვენი ჩანაფიქრი, როგორ ხედავს ტარო თქვენ ჩანაფიქრს მიმდინარე კვირას? თქვენი ჩანაფიქრი, თქვენ ჩანხართ გაძლიერებული მიმდინარე კვირას. ენერგია, მისწრაფება, აი მყარად დგეხართ, დარწმუნებული ხართ, რაც გინდათ და მშვენივრად დაიცავთ თავს. ვნახოთ სიტუაციასთან დაკავშირებით, ნახეთ რა მოვიდა. თქვენი ჩანაფიქრი, მე ვფიქრობ, რომ მაინც პირადი ურთიერთობა, იმიტომ რომ ამოვიდა აი ეგ, აქ ეს ვალეტი გული. თქვენი ჩანაფიქრი რომანტიკულ ურთიერთობასთან დაკავშირებით, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. თუ თქვენ ელოდებით ურთიერთობის აღდგენას, აღდგება. თუ თქვენ ელოდებით ოჯახის აღდგენას, აღდგება. თუ თქვენ ელოდებით ვიღაცა პიროვნებასთან ურთიერთობის დაწყებას, დაიწყებთ ამ ურთიერთობას. მოკლედ აი ეს ორი არკანი არის მაგისი. და კიდევ ბოლოს, თუ თქვენ ელოდებით ვიღაცა პიროვნებისგან, ჩაფიქრებული პიროვნებისგან ნაბიჯის გადმოდგმას, გადმოდგამს ნაბიჯს. აი ესეთი ორი არკანი ამოვიდა. ამასთან დაკავშირებით თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ მიმდინარე კვირას. ეს არ დაკავშირებული უფრო პირად საკითხებთან. ძირითადად აი ეხლა თქვენ რაც გაწუხებთ კონკრეტულ ადამიანებზე, რა თქმა უნდა, ყველაზე არა. იმიტომ რომ ვიღაცისთვის ეს ინფორმაცია იქნება აბსურდი, ვიღაცისთვის კიდე ძალიან ახლობელი. ეს არის საჯარო გაშლა და არა პერსონალური. ჩემო კარგებო, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება და დააცკაპეთ ვიდეოს ქვემოთ. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც ჯერ კიდევ არ გამოგიწერიათ. რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები სრულიად უფასოდ ონლაინში, აი ესე ვირტუალურად YouTube-ის არხზე. Ну, მართალია гарантиас ვერ ვიძლევი და ბევრზე მაგალითად რეზონირდება, ბევრზე არა. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ დამი მესიჯეთ და გავშალოთ პერსონალურად თქვენთვის ტარო უფრო ზუსტი ინფორმაციის მისაღებად.
ასეთი მომსახურება არის ფასიანი, რომელსაც ვისაუბრებთ პირადად თქვენთან. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.